თელავის საგანგებო შტაბში სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახების რეგისტრაცია უკვე ერთი კვირა მიმდინარეობს, მაგრამ მოსახლეობის ნაწილი ხელისუფლებას მაინც უყურადღებობაში ადანაშაულებს. დაზარალებულები მეცხრეართან საუბარში ამბობენ, რომ დროულად გავლილი რეგისტრაციის მიუხედავად მათთან დასახმარებლად არავინ მისულა. დაზარალებულების ნაწილი დღემდე დაზიანებულ სახლებში ცხოვრობს თელავის მუნიციპალიტეტში. დაზიანებული შენობების შეკეთების კონკრეტულ ვადაზე არ საუბრობენ, თუმცა განმარტავენ, რომ სიების დაზუსტების შემდეგ ყველა ოჯახს ეტაპობრივად დაეხმარებიან. پنجرم تیانات چوارد دبلای است نجس خب دبلی در آموزار دچر اکت پنجر است میره سکار مدا ایس کارش خال ماکت رو بیره تلی پنجره بیگو اکت کاری به بیش شوش بیدا ایس اینگو اکت دام تری اول او برا رو ساخلی کاری چه اتین دا ایگو ارت کویر گاویدا دا ایمیشیم دی کارا بی نرموس لدا آرامین باس خیار گاوت سبیا کاری بی اوگانا کاری بی پنجره بی راو شوش بی سو دبلا چمون لات است سوار تو دارت پنجره گو کارت کاری بی گو ایسی وارد سویم ایتیم از کویش آور გიბობრივი ადმინისტრაციულ ჩვენ მუნიციპალიტეტის ხსენებულების მეშვეობით ხდება აღრიცხვა ადგილზემიდან, ხდება კომისიური წესით პროცენტი დათმის რა სახლი რა ზიანი მიადგა და იმის მიხედვით მე მოხდება ამ სიების გადაცემა და სარალის ანაზღაურება, ანუ პირველ კატეგორიას მიეცემა 1500 ლარი, მეორე კატეგორიას 1000 ლარი.